დიდი ქართველი ხელოვანის ოთარ ჯიშკარიანის შემოქმედებითი მემკვიდრეობის ახალი სიცოცხლე და პოსტერების სახით წარმოდგენილი შთამბეჭდავი ნამუშევრები. ამ ნამუშევრების თანამედროვე ფორმით გაცოცხლების იდეა ოთარ ჯიშკარიანის შვილიშვილს, ნინი გაბიძაშვილსა და ლიზა ტრაპაიძეს ეკუთვნით. პოსტერები მხატვრის ქართულ ანბანზე შექმნილ კომპოზიციებს ეძღვნება. და მთავარი მიზანი კი არა მხოლოდ ჯიშკარიანის ნამუშევრების შესახებ ცნობადობის გაზრდა, არამედ საზოგადოებისთვის იმ კონტექსტის სწორად გადაცემა, რასაც შემოქმედის ნამუშევრები აერთიანებს. უფრო მეტ დეტალს ამ სიახლის შესახებ თავად იდეის ავტორებისგან შევიტყობთ, რომლებიც ახლა სტუდიაში შემოგვიერთდებიან და გთხოვთ გოგოებო. დილამშვიდობის. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოგწანებისთვის. მოგწანდი. ნანიკოს ხას ვაგრძელებთ, ასე ვთქვათ, ვიკას რუბრიკის კიდევ ახალგაზრდა ჭკვიანი და ლამაზი გოგოები აგრძელებენ კი ბატონო ჩვენს გადაცემას. გილოცავთ პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან მოგწონს, შევამჩნიეთ რა თქმა უნდა, შემოგვხვდა სხვადასხვა სოციალურ ქსელებში. ახფთოვანდით, ჩვენც გვინდა და ამის შემდეგ გვეკმავდით ხო? ვისა თუ გინდათ? ძალიან კარგი. ვის რა მოუხდება, ამაზე მსჯელობდით და ძალიან მოგვეწონა იდეაც, ჩანაფიქრიც, განხორციელების ხარისხიც და ყველაფერი და ამიტომ მათ ხართ დღეს ჩვენი სტუმრები და გვინდა რომ დავიწყოთ თავიდან. ხო, აი სანამ ალბათ უშუალოდ თვითონ შექმნის პროცესზე ვისაუბრებთ და ამ პროექტზე, ბაბუის შესახებ უნდა გკითხოთ, მოგვიყავით უფრო მეტი, გაგვაცანით ჩვენს უფრო ახლოს და მაყურებელსაც, რა თქმა უნდა. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან პატარა ვიყავი, როდესაც ბაბუ გარდაიცვალა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რაღაცნაირად მთელი ცხოვრება ვიზრდებოდი მისი ნამუშევრების გარემოცვაში. იქნებოდა ეს მის მიერ შესრულებული ნახატები, რომელთაც სავსე იყო ჩვენი სახლი, ასევე წიგნები, რომელსაც ის აფორმებდა, ძალიან დიდი ადგილი ეკავა ჩვენი ოჯახის ბიბლიოთეკაში. და ისტორიები, რომლებსაც ჩემი ოჯახის წევრები ყვებოდნენ და მისი მეგობრები. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ყოველთვის მქონდა რაღაცნაირი შეგრძნება, თითქოს ძალიან კარგად ვიცნობდი მას. ფაქტურად აი მის მიერ შექმნილ სამყაროში ვარ გაზრდილი. უშუალოდ მის პროფესიას რაც შეეხება, ბაბუ იყო გრაფიკოსი, მუშაობდა ასევე ფერწერაში, წიგნის ილუსტრაციებზე, გაფორმებაზე, შრიფტებზე და პლაკატებზე. ძალიან ბევრი შრიფტი აქვს შექმნილი. მაგალითად, მის მიერ არის შექმნილი შრიფტები ისეთი ცნობილი იმდროინდელი ჟურნალებისთვის, ლიტერატურული ჟურნალებისთვის, როგორიც იყო ცისკარი, ლიახვი, ასევე კრიტიკა. კიდევ ძალიან ბევრი კარიკატურები აქვს გაკეთებული იუმორისტულ სატირისტულ ჟურნალ ნიანგისათვის და ამ კარიკატურების ორიგინალებიც დღემდე ჩვენ სახლში ინახება. რაც შეეხება აი ამ ანბანდკებას, ეს არის საინტერესო. უფრო ცლად. ხო, აი ანბანდკება რა არის ზუსტად რომ კარგი, აი უფრო დეტალურად რომ მოგიყვეთ, ეს არის 36 ქართულ ასონიშანზე შექმნილი მხატვრულ გრაფიკული კომპოზიციები. აი სანამ ჩავშლი და მაყურებლისთვის უფრო გასაგებად ავხსნი, მინდა ვთქვა რომ გარდა იმისა რომ ანბანდკებას აქვს ვიზუალური მხარე, ის ასევე არის ძალიან ასე ვთქვათ შემეცნებითი, ისტორიული და საგანმანათლებლო. თითოეულ ასონიშანზე მოცემულია ასომთავრული, მხედრული და ნუსხური ასონიშნები. ასევე არის მათი რიგითობა და რიცხვითი მნიშვნელობა. ხოლო პირველ 12 ასოს აქვს საკუთარი ჰოროსკოპი. ასევე თითოეულ ნამუშევარზე ჩამოთვლილია საქართველოში არსებული ქალაქები, სოფლები, დინარეები, ცხოველები, ფრინველები, მცენარეები, კულტურული ძეგლები, ტაძრები და ასე. კიდევ უფრო მომეწონა. ჩვენ მეც ვიზუალურად გქონდა ნანახი სოციალურ ქსელში და ესე ამდენად შინაარსობრივად დატვირთული რომ იყო, არ ვიცოდი. კიდევ უფრო მომხრებელია. რა თამაშადაც შეგიძლია აქცია, თითქოს აი მე წარმოვიდგინე უკვე ბავშვთან ერთად, აი ამასთან ერთად რომ თუნდაც ფართო არის ეს ყველაფერი, იმდენად ღრმა არის რომ აი ძალიან ბევრი პროდუქტის შექმნა შეიძლება რეალურად და რა თქმა უნდა და ჯერ ერთი რა თანამედროვეა და რა ლამაზი ძალიან შევაწყვეტინეთ ნინის ბოდიში. არა, მოცემულია ანდაზები და აფორიზმები. ან თვითონ შესრულების პროცესს და მუშაობას რაც შეეხება, ანუ ეს პირველად გამოიცა 1985 წელს ალბომის სახით და მანამდე ბაბუ 4 წლის განმავლობაში მუშაობდა ამ პროექტზე
და ეს იყო საკმაოდ შრომატევადი იყო იქიდან გამომდინარე რომ მოგახსენებათ მაშინ არანაირი Google და ინტერნეტი არ არსებობდა და თავად უწევდა ყველა ინფორმაციის შეგროვება. ზოგადად ძალიან უყვარდა ბუნება, მთები და ხშირად მოგზაურობდა საქართველოს სხვადასხვა მხარეში და სწორედ აქედან აქვს ეს მთელი ინფორმაცია, ასე ვთქვათ, შეკრებილი და გამოყენებული. ტექნიკას რაც შეეხება, ესეც ჩვეულებრივი არ არის. 4 შრისგან შედგება ნამუშევრები, 4 ფენისგან და გამოყენებული ასევე მხოლოდ 4 ფერი: წითელი, შავი, ღია ნაცრისფერი და ოქრო. გადასარევი და ბაბუს ისე იძახის რომ ამიწყრიან და თვალები და ანუ ეს სიყვარული ჩადებული არის ამ ყველაფერში, ამ საქმეში და ამიტომაც მოგწონს ალბათ კიდევ უფრო ყველას და ამიტომაც არის ჩვენთვის ასეთი საინტერესო და მომხიბვლელი და ლიზასთან უნდა გადავიდეთ. კი ბატონო, იდეა საიდან გაჩნდა, როგორც ვიცი, შენ ხარ ასე ვთქვა. იდეა გაჩნდა იქიდან, რომ დავიწყებ ცოტა უფრო ადრიდან. მე დანინი პირველი კლასიდან მეგობრობს და ერთად მოვდივართ და ხშირად მქონდა მეც იმის ფუფუნება, რომ ბატონი ოთარის ნამუშევრები მე ნახან იმისთან სახში. ცოტა რომ წამოვიზარდეთ. მიუხვდი რა ნინის ჩვეულებრივი საგანძური აქვს სახში, რასაც თვითონ ვეღარ აღიქვამდა სათანადოდ იმდენად აი ყოველდღიურობაში ამას უყურებდა. იმდენად ჩვეულებრივი ამბავი იყო. იმდენად ჩვეულებრივი იყო და ამიტომ ვიფიქრე რომ ეს აუცილებლად უნდა ენახათ ფართო მასებს და ჩვენ რაღაც აი მარტივი გზით პოსტერების სახით იმ საზოგადოებას, ვინც არ იცნობდა ბატონი ოთარის ნამუშევრებს, მივაწოდოთ მარტივად და გავაცნოთ ეს საგანძური და კულტურული მემკვიდრეობა. ხო, თვითონ აი მუშაობის პროცესიც გვაინტერესებს, ძალიან შრომატევადი იქნებოდა მე ჩვენ. და მანამდე მე მაინტერესებს ხო ეს დეტალი. აი მიხვედი და თქვი რომ მოდი ხო აი ერთ დღესაც დაინახეთ როგორ მოხდა ეს. არა, ანუ ამ ნამუშევრებს მე ვიცნობ, სულ აკვირდებოდა. ანუ აი მართლა ნერვები მეშლებოდა რომ მარტო აი რაღაც მე ვთქვებოდი, კარგი, რა თქმა უნდა, ნინის ახლობლების და ოჯახის წევრებიც უნდა და ეს ნამუშევრები უნდა ამის შესაძლებლობა და კიდევ სხვა ბევრად. ინახება დღემდე, მაგრამ აი მინდოდა რომ ის შეგრძნებები, რაც მე მქონდა, ის რაღაც ქართული, პატრიოტული, რაღაც ამოუწურავი ეს შეგრძნებები, მინდოდა რომ აი თქვენს შეგრძნება ეს და მე მგონია რომ პოსტერი არის ძალიან თანამედროვე გზა ამისთვის და მგონია რომ ყველა ინტერიერში ძალიან მარტივად და კარგად ჩაჯდება. მე უკვე მინდა რომ მთელი ჩემი სახლი გადავავსო და გადავჭედო ამით. მეც აი ხო თან გისმე და თავ ფიქრობ სახლში ჩემს ოთახში როველ კედელს მოუხდები. მე ვას მოხდება. სახელს რა შეეხება ამაზე? ისე შევინარჩუნეთ სიმარტივე და უბრალოდ დავიღეთ ოთარის საპატი, ბატონი ოთარის საპატი ცემულოთ 100 და პოსტერს მივუმატეთ ო, გამოვიდა პოსტერო. სიმბოლური იყო ისიც, რომ პოსტერო ბაზარზე გამოჩნდა 29 აგვისტოს, ბატონი ოთარის დაბადების დღეზე. უი, რამდენი დამთხევა. აა, რაც ჩემთვის პირადად დამთხევა არ იყო, სპეციალურად იყო ხარა. ხა, ძალიან ემოციური აღმოჩნდა და ჩვენ აი ამ სახით, ამ გზით ჩვენი პატარა წვლილი შეგვაქვს ჩვენი უნიკალური დამწერლობის, ჩვენი ძალიან ძველი კულტურის ესეთ პოპულარიზაციაში, ასე რომ აი იდეიდან განხორციელებამდე მაშინ რა გზა გაერთ, ესეც მოგვიყევთ. აი რთული ხორციელების შეხმა, ასე ვთქვა. 85 წელს არის გამოცემული ანბანდკება და ანუ ორიგინალი ნამუშევრები, რა თქმა უნდა, დღემდე არ მოვიდა სრულყოფილად. და იყო ნუ დაზიანებები. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, რომ ეს ყველაფერი გაგვეციფრულებინა, შეგვენარჩუნებინა, ფორმა, ზომა, რაც ძალიან რთული იყო, მოვიარეთ და გავათენეთ ბევრი ღამეები სხვადასხვა თბილისის სტამბებში. მაგრამ საბოლოოდ შედგა შვენიერი ჩემი აზრით გადასარევი პროდუქტი, მარტივი და ამოუწურავი და შემეცნებითი. ასე გამოხმაურებას ელოდით, იმიტომ რომ აი მართლა რაღაცნაირად აიტაცა საზოგადოება. ძალიან მიხარია. კი, ჩვენ ანუ რეალურად ძალიან სწორედ გაიგო მომხმარებელმა ეს ყველაფერი და
ძალიან გვიხარია ყველა წერილი, რაც შემოდის ჩვენთვის, ძალიან მნიშვნელოვანია მათი აზრი ასე. და ალბათ უკვე სიახლეებზეც ფიქრობთ, რა იქნება შემდეგი, ხო? აი, რომ ვახსენე, რომ ამოუწურავია ეს ყველაფერი და მართლა ამოუწურავია, იმდენი დეტალისგან შედგება, რომ აი ეხლა ვერ გაგიმხებ, მაგრამ ბევრი საშუალებას გვაძლევს ჩვენი პროდუქტი და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სიახლე იქნება. სიახლეებით გელოდები, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვიწვიეთ. დიდი მადლობა, დესემადლობა. თქვენთვის. უი, ჩვენ პოსტერები გვაქვს. კახა სამწუხაროდ დღეს არ არის, მაგრამ ეს არის. უი, კახასთვის ამოვიღეთ, ახას გადავცემ. ანუ შეგვიძლია და თქმა უნდა. დიდი, ეს ის მინა. ახლა შეიძლება რა. ძალიან უნდოდოთ კიდეშ არის დიდესი მადლობა. კახა ძალიან გელოდებოდათ. გაეცან. ძალიან უნდოდა, მაგრამ ხომ იცით რომ პრემიერა აქვს დღე-დღეზე და დღეს ვერ მოახერხა ჩვენთან ერთად ყოფნა და მაშინ აქვე ვიტყვი და თქვენს გეტყვით რომ მე ვიყავი ამ სპექტაკლის ჩაბარებაზე. და კიდევ ერთხელ დავწმუნდი რომ ჩვენთან ერთად ამ მაგიდაზე ზის ჩვენი თაობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მსახიობი და ეს შემეძლია ნამდვილად ხმამაღლა და თამამად თქვა. აი ჩვენ ვისაუბრეთ ამ გამორჩეული ნიჭიერი და ძალიან მაგარი ახალგაზრდა მსახიობი კაცი. მოკლედ მე ვამაყობ მისით და გულოცავ კიდევ ერთხელ ამ წარმატებას. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მსახიობი გელოდებით. მადლობა. აი ესეთი კარგი. მადლობა. კარგი გოგოები იყვნენ ჩვენი სტუმრები. ძალიან დიდი მადლობა.